2015 წლის 17 ივნისიდან საქართველოს ციფრულ მაუწყებლობაზე გადადის. Იმისათვის რომ მაყურებელმა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის შემდეგ სატელევიზიო სიგნალი მიიღოს, მის ტელევიზორს DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერა დასჭირდება. Იმ შემთხვევაში თუ ამგვარი სტანდარტის მხარდაჭერა არ აქვს, მაშინ ტელევიზორს უნდა მიუერთდეს სპეციალური ადაპტერი, ეგრეთ წოდებული set-top box-ი, რომელიც სავარაუდოდ 50 ლარამდე ეღირება. Რასახის ინფორმაციას ფლობს მოსახლეობა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით? Ამ კითხვით ადგილობრივებს მიმართეთ. არ ვიცი, ყველა ტელევიზორი ხო ვერ გადაგადავა მაგას. Და რა დაჭირდება ტელევიზორს რომ გადავა? ვერც მაგას ვერ გეტყვი. Ანუ ინფორმირებული არ ხართ? Televizori gadavat, imas tavisi moçqobiloba chirdeba, ar vitsi tanka memgoni 100 tsilari sachiro da nebismer televizori gadadis. Technikis magaziebshi televizorebi qovelgiurat iqideba, tumtsa zainteresua televizori shezenisas interesdeba tu ara momkhmarebeli tsifruli signalis miqebis shesadzleblobit. An zogadat rajdeba televizori romsas DVB-T2 standardis mkhardaqera aqs. Როგორც მაღაზიებში განაცხადეს, საინფორმაციო აბრა, რომელიც პირდაპირ მიუთითებს, აქვს თუ არა ციფრული სიგნალის მიღების მხარდაჭერა ტელევიზორს, ტექნიკაზე არ აქვს და დაინტერესებულ მყიდველს დახმარებას პირადად უწევენ. Ახალ ტელევიზორებს ნებისმიერ აქვს ციფრული ანუ სიგნალის მიღების მხარდაჭერა. Თუ დამხმარე რესივერს დაუყენოთ, ამ შემთხვევაში 250 ლარიდან ნებისმიერ ტელევიზორს აქვს, მაგრამ თუ გვინდა ესეთ ტელევიზორი შევიძინოთ, რომელსაც შიგნით აქვს ჩატვირთული ეს HD სიგნალის რესივერი, იწყება 600 ლარიდან. თითქმის ყოველდღე კითხულობს მომხმარებელი და ჩვენც ეგრევე ურჩევთ HD რესივერებს, რომელიც დღე-დღეზე უკვე ანუ ყველა ოჯახში იქნება ალბათ სავარაუდოდ. ჩვენ თამახმარებელი მოდის და კითხულობს, რა თქმა უნდა, ინტერესი არის. ჩვენ ამ შემთხვევაში არ აგვაქვს რესივერები, ჯერ არ შემოსულა, მეტონებთ რომ იქნება. ჩვენ თავაზობთ მოხმარებელს ტელევიზორებს 599 ლარიდან, რომელსაც აქვს ეს DVB-T2 მიღების სიგნალი. რა თქმა უნდა, უფრო ძვირიანებსაც აქვს ეს ფუნქცია. მოხმარებელს ვაფრთხილებთ, რა თქმა უნდა, თუ აქვს სურვილი რომ მიიღოს და კონდეს ეს სიგნალი, ვეუბნებით რომელსაც აქვს, რომელსაც არ აქვს, იმასაც ვეუბნებით. ტელეკომპანია ბორჯომის განვითარების მენეჯერი აცხადებს, რომ მოსახლეობის 80% სიახლესთან დაკავშირებით ჯერომნად ინფორმირებული არ არის. ამომწურავ ინფორმაციას არც ტექნიკის მაღაზიებში ფლობენ. ამიტომ იგი მოსახლეობას ურჩევს, რომ ტელევიზორის შეძენისას მისი შემოწმება ადგილზე მოითხოვონ. შეიძლება მიყიდე იყიდო ტელევიზორი და არ ქონდეს ციფრული მხარდაჭერა და კი არ მოგატკუნო, უბრალოდ თვითონაც არ ქონდეთ ინფორმაცია, იმიტომ რომ თუ ტელევიზორი არის პლაზმური, თუ ტელევიზორს უკეთდება HDMI სიგნალი და სხვადასხვა მხარდაჭერები კომპიუტერი უერთდება, ეს იმას ანიშნავს, თუ ტელევიზორი ციფრულ სიგნალს ღებულობს. ტელევიზორზე უნდა ეწეროს. ეს სამი აღნიშნული ასო, სხვადასხვა მარკის ტელევიზორები ახლა არ დავასახელებ, მაგრამ უნდა ეწეროს DVB-T2. Თუ ეს აწერია ტელევიზორს, ან პასპორტში თუ წერია, ან ზე თუ აწერია, ესე იგი მიიღებს ამ სიგნალს და თუ არ აწერია, დიდი ალბათობით ვერ მიიღებს. რას უჩვევდი მოსახლეობას, როდესაც მაღაზიაში მიდიან საყიდლად ტელევიზორს, ხო? ჩაართვევინონ ეს სიგნალი, ბორჯომში არის უკვე ციფრული მაუწყებლობა, საზოგადოებრივი მაუწყებელმა ჩართო ციფრული მაუწყებლობა, მოითხოვონ, რომ ჩართონ ტელევიზორი და გაუკეთონ პროგრამირება და დაიჭირონ ეს სიგნალი. თუ არ დაიჭირეს ეს სიგნალი, დიდი ალბათობით არ უნდა იყიდონ, იმიტომ რომ დაშიმერ მოტყულები და კიდე დამატებით set-top box-ის შეძენა შეუ. Получить.